გამარჯობა, დღეს 12 მარტია. წარმოგიდგენთ 10 ყველაზე ცნობილ ადამიანს, რომელიც ამ დღეს დაიბადა. 2003 წლის 12 მარტს დაიბადა ამერიკელი მოდელი და მსახიობი მალინა ვაისმანი. 1997 წლის 12 მარტს დაიბადა ინგლისელი ფეხბურთელი დეან ჰენდერსონი. 1984 წლის 12 მარტს დაიბადა ამერიკელი მსახიობი ჯეიმი ალექსანდერი. 1991 წლის 12 მარტს დაიბადა გერმანელი ყოფილი ფეხბურთელი ფელიქს კროოსი. ის არის ცნობილი ფეხბურთელის ტონი კროოსის უმცროსი ძმა. 1969 წლის 12 მარტს დაიბადა თურქი მსახიობი, შოუმენი, პროდიუსერი და იუმორისტი ბეიაზით ოზთურქი. 1987 წლის 12 მარტს დაიბადა პარაგვაელი ფეხბურთელი პაბლო ველასკესი. 1989 წლის 12 მარტს დაიბადა ამერიკელი ყოფილი მოცურავე ტაილერ კლერი. მან 2012 წელს ლონდონის ოლიმპიურ თამაშებზე მოიპოვა ოქროს მედალი. 1968 წლის 12 მარტს დაიბადა ამერიკელი მსახიობი აარონ ეკჰარტი. 1956 წლის 12 მარტს დაიბადა გერმანელი ენათმეცნიერი, კავკასიოლოგი, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი იოსტ გიპერტი. ის არის გელათის მეცნიერებათა აკადემიის უცხოელი წევრი, სულხან საბა ორბელიანის პედაგოგიური უნივერსიტეტის საპატიო პროფესორი, ივანე ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტის საპატიო დოქტორი და ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის საპატიო დოქტორი. 1937 წლის 12 მარტს დაიბადა ოპერის მომღერალი, ტენორი, საქართველოსა და საბჭოთა კავშირის სახალხო არტისტი ზურაბ სოტკილავა. ის იყო თბილისის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის პროფესიული სახელმწიფო თეატრის სოლისტი, მოსკოვის კონსერვატორიის პროფესორი, მოსკოვის დიდი თეატრის სოლისტი და ბოლონიის სამუსიკო აკადემიის საპატიო აკადემიკოსი. დააკომენტარე შენ რომელი ცნობილი ადამიანი იცი, რომელიც ამ დღეს არის დაბადებული.